საღამოში დობისა ყოველს მეგობრებო კლავ ტყუპსულებს უნდა გესაუბროთ და ახალი ინფორმაციები მაქვს ტყუპსულებთან დაკავშირებით. ხო და მინდა რომ ამაზე გესაუბროთ. თურმე არსებობს ესეთი ოტია იოსელიანი, რომელსაც ძალიან კარგი დაკვირვებები აქვს და რამდენი ძარცავი გითხე მისი მოსაზრება აი ამ twin flame-ებთან დაკავშირებით, ტყუპსულებთან დაკავშირებით, მეტი რეზონირდა ჩემთან, არ შეეხო ჩემს გულს. ეხლა რაც შეეხება აი ამ პოსტს და პოსტა ენლილი და წავიკითხოთ ერთად მეგობრებო, წავიკითხოთ, ძალიან საინტერესო ტექსტია. ვინც იბადება, იმის ცალიც იბადება. მაგრამ საუბედუროთ იმ ათასობით უსახურში იმ შენი ტოლფასის პოვნა ჭირს. არც ის შენი ნამდვილი ნახევარია, ნახევარი არ გია სხვას და არ შენ სხვის ნახევარს. ორივეს დაღლილი წამება და ძებნა უპოვარისა. ორივეს დაღლილი წამება და ძებნა უპოვარისა. კიდე წავიკითხე. არც ის შენი ნამდვილი ნახევარი არ გია სხვას და არ შენ სხვის ნახევარს. ორივეს დაღლილი წამება და ძებნა უპოვარისა. ხანჯლით შუაში ჩაგაჩეხილი არიან ადამიანები და სხვა სხვის ნახევარს სახელდახელოდ ნაჩქარებად მიკერებული. ვერ გუობს სხეული უცხო სხეულს და ერთმანეთს წამლავს. ათასში ერთს თუ გამართლებია და თავისი ნახევარი დასტოლებია. ოტია იოსელიანი. ოტია იოსელიანი ძალიან საინტერესო პირია, ჩემთვის გახდა ასეთი მნიშვნელოვანი წერალი. თუმცა მის ნაწერებს არ ვიცნობ, ნაშრომებს არ ვიცნობ და მაინტერესებს უბრალოდ გავეცნო მას. სანამ ოტია იოსელიანს გავეცნობოდე, მე თქვენ მოგიყვებით, რომ სწორედაც რომ მეორე ნახევრის შესახებ, როდესაც იმ 1000-დან ერთს ამოვირჩევდა 10000-დან ორსო, რო ამბობს ქრისტე და შემდეგ მათ გავხდი ერთსო, ხო? აი ეს ორი ადამიანი, რომელიც ერთმანეთს ხვდება, აი ამ პროცესი არის აგებული მთელი ვეფხისტყაოსანი. და როდესაც ეს პროცესი, მარტო პროცესი კი არ არის, ახლა ნუ შეხედავთ ესე მეგობრებო, რომ ეს არის უბრალოდ სასიყვარულო ამბავი. უბრალოდ სასიყვარულო ამბავი არ არის ეს. ტყუპისულების გაერთიანება. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროცესი, რომელიც დაბადებიდან დღემდე, ამ დაბადებიდან კი არა, კაცობრიობის დაბადებიდან დღემდე არის გახლეჩილი და აი სწორედ ის ტყუპისულების შეერთების წინააღმდეგ იბრძვის ბოროტი ძალა. მოგესალმები გვანცა, რომ არ შეერთდნენ ეს ტყუპისულები. რატო მეგობრებო? იმიტომ მეგობრებო, რომ როდესაც ეს ტყუპისულები ერთდებიან, აქ იმხელა ენერგია ხდება, იქმნება, წარმოიქმნება, რომ შესაძლებელია, რომ მარტო ერთი ქვეყნის კი არა, მთელი მსოფლიო შეცვალოს აი ამ ცნობიერებამ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ მე-12 საუკუნეში, როდესაც ვეფხისტყაოსანი დაიწერა, არის პროცესი და შედეგი, უფრო სწორედ, აი ამის, ამ ურთიერთობის შედეგი. შეიძლება ვინმე თქვას, რომ ეს არის შოთა რუსთაველისა და თამარის ურთიერთობა ტყუპისულები. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ არ ვიცით იმ პერიოდში, ვინ დაწერა ეს პოემა. ვინ იყო შოთა რუსთაველი? ვინ იყო? რადგან ანტონ ბალანჩივაძის მოსაზრებით, მე-12 საუკუნეში ატარებდა ყველა პოეტი, ყველა მწერალი, ყველა შემოქმედი თავის ფსევდოსახელს.
აუცილებლად უნდა ქონოდათ მათ ეს ფსევდო სახელი, რომ არ ყოფილიყო მათი ინფორმაციები გაჰაკული, ანუ გატეხილი, ხვდებით? ინფორმაციები რა? აი მაგალითად მე თამარინას არიძემ რო დავწერე ერთი პოემა, ვიღაცა სხვამ წაიკითხა, ბოროტმა. ამ ბოროტს არ მოეწონა რომ მე ესეთი გახსნილი გონება მაქვს და ადგა და რაღაცა იმჩხიბავა და ჩხიბჩხიბაობა იცით რომ ოდითგანვე არსებობს, რაც ჩვენ ცნობიერება მოგვცეს დაცემულმა ანგელოზებმა. ოდითგანვე არსებობს აი ეს ცნობიერება, ჩხიბაობა, ანუ ჯადოს გაკეთება, რაღაცეების შეთქმა და ასე შემდეგ. რამდენი ბოროტის სულიც არსებობს ამ დედამიწაზე, იმდენი ბოროტის სული ებრძვის აი ამ ზეციურ ქორწილს. ზეციური ქორწილი, რომელსაც მეორე სახელად უნიოსაკრალ ქვია, არის ღვთიური გაერთიანების, ღმერთთან შეერთების პროცესი, როდესაც მამრი და მდედრი ერთ იანდება. ხვდებით? დაუფიქრდით კარგად სიტყვებს, მე ისე უბრალოდ არ ვმარცვლი ამ სიტყვებს და არ ვშლი ამ სიტყვებს. როდესაც მამრი და მდედრი ენერგიები ერთ იანდება და როდესაც ისინი თუნდაც ფიზიკურ კავშირში, ან ასტრალურ კავშირში, ან მენტალურ კავშირში ერთმანეთს დაუკავშირდებიან, შანსი არ აქვთ ბოროტ ძალებს მათ წინააღმდეგ რამე მოახერხონ. ერთადერთი რაც შეიძლება რომ გააკეთონ, არის ის, რომ ეს სულები დააშორონ ერთმანეთს. იმიტომ რომ როდესაც მათი ენერგიები, მათი ერთად ყოფნის ენერგიები წარმოიშობა, აბსოლუტურად ყველა ბოროტის სული მის სიახლოვეში ნადგურდება. სიყვარულსა მალვა უნდა, ტყუილად არ აქვს ეს შოთა რუსთაველს ნათქვამი და სიყვარულსა მალვა უნდა, რაში გამოიხატება? ის კი არა რომ მე რომ მიყვარს არ გავანდო ჩემს მეორე ნახევარს, არა. სიყვარულსა მალვა უნდა სხვის თვალში, ხვდებით? რამეთუ ბოროტი სადაც დაიარება, მას არ მოხვდეს ეს ბრწყინვალება თვალში, თუმცა მათ ერთად შეხვედრა იმდენად ბრწყინავს, რომ კარგად გაწვრთნილი ბოროტის სულები ამას ამჩნევენ მათ აურაზე. კი აურაზე თქვენ შეგიძლიათ ძალიან ადვილად ამოიცნოთ მის თვალის ბრწყინვალებაზე. ან როდესაც თვალში რაღაცა სხივი გამოსჯვივის, რომელიც გიპყრობს, თითქოს უყურებ ადამიანს და ფიქრობ, რა სჭირს ამ ადამიანს, ბზინავს, ბრწყინავს, თვალებიდან რაღაც სინათლე გამოდის, ხო? და გიგურს, რატომ ჩემი თვალებიდან არ გამოდის ესეთი ბრწყინვალება, რატომ მის თვალებიდან? და ეს ადამიანი, რომელმაც თავისი ტყუპი სული უკვე იპოვა, არასდროს არ გეტყვის შენ, რომ იცი რა, აი ეს ბრწყინვალება გამოდის იქიდან, რომ მე ჩემი ტყუპი სული ვიპოვე. ეს თავად უნდა ამოიცნოთ, მეგობრებო. და როდესაც აი ეს ბრწყინვალე თვალები შენ შემოგხედავენ, შენში იღვიძებს, ანუ ბრწყინვალე თვალები ხარ, როდესაც დადიხარ ბედნიერი და ბრწყინვალე სინათლეს ასხივებ, ხო? ძალიან ბევრ ადამიანს შურით აღავსებ და ძალიან ბევრ ადამიანს კიდევაც სიყვარულს უღვიძებ გულში, ანუ რაღაცა იმედ საძლევ, ბრწყინვალება საძლევ, ხდებით? გვანცა ამბობს, კარმულად როცა ხარ დაკავშირებული, შესაძლებელია ტყუპის ცალი იყოს ის პიროვნება შენთვის. არა, ტყუპის ცალი არა. არა, ტყუპის ცალი არ არის ტყუპისული. მაგრამ ეხლა ავხსნი ერთ რამეს ავხსნი, გვანცა ნახე. არსებობს მოსაზრება, როდესაც ტყუპისულიდან გადაიზრდები უკვე ბრწყინვალებაში, ანუ ვარსკვლავში, ანუ ქრისტეში. როდესაც ტყუპისულიდან ქრისტეში გადაიზრდები, ეს იმას ნიშნავს,
რომ შენი მამრი და მდედრი შენშივე გაერთიან და ენერგიები ხვდებით? აქ არ არის ფიზიკურობაზე საუბარი. აქ არ მაქვს მე იმაზე, რომ მივიკეროთ ან მოვიჭრათ ერთი ადგილი. არა. მამრი და მდედრი ენერგიები შენში იმდენად გაბალანსდა, დაბალანსდა და გაწონასწორდა, რომ შენ წინავ, შენ ამაზე ადრეს ვისაუბრე, მაგრამ კიდე ვიტყვი რა, რომ როდესაც იპოვის შენს მეს, ვინ იპოვის თავის მეს, თუ არა უკვე გასხივოსნებული ადამიანი. როდესაც გასხივოსნებული ადამიანი თავის მეს იპოვის, ეს იცით რა პროცესია? როდესაც გაიხსენებს ის თავის წინა ცხოვრებას. და იმის იქით ცხოვრებები აღარ არის საჭირო ჩემი აზრით. რადგან ეს ბოლო ცხოვრება შენ გაძლევს ყველა ინფორმაციას, თუ რა არის შენი მისია. რა არის შენი საკეთებელი, რა არის შენი საქმე. და როდესაც ამ საკითხში უკვე გახარ და უკვე კი აღარ დაეძები, იქაც მიედები, იქაც მოედები, იქაც მიხვალ, იქაც არამედ უკვე იცი და ხარ შენში და უკვე აღარ გინდა ისა ვარ, ვინცა ვარ, ხომ იტყვი? მაშინ შენ დარწმუნებული ყავ იმაში, რომ არც შენი ტყუპის სული გჭირდება, არც შენი ტყუპის ცალი გჭირდება, არამედ შენ გჭირდება მხოლოდ შენ და შენი მე. ის მე, რომელიც გაძლევს ინფორმაციებს. ამაზე მე ადრეს მაქ გაკეთებული ერთი ჩაწერილი ვიდეო და ესეთი ჯვარი იქმნება. მოკლედ პროცესი ესეთია, ნახეთ. შენი მე, შენ, შენი წარსული მე და შენი ახალი მე. ოთხი კომპონენტია, რომელიც ქმნის ჯვარს. ეს არის თემა დაახლოებით გიადვალის თეორიიდან, ალისი და ალისონის თეორიიდან. გიადვალის ალისი და ალისონის თეორია დაგუგლეთ და ამ ვიდეოს უყურეთ მთლიანად. და როდესაც ამ ვიდეოს უყურებ, ნუ იქ კომენტარებში ეწერა, რომ ვერაფერ ვერ გავიგებ, რას ბოდავს გიადვალი. აი, დარწმუნებული ყავით, რომ არ ბოდავს ამ შემთხვევაში, აი ამ ალისი და ალისონის პროცესში, მან დადო უბრალოდ მოსაზრება, რომ არსებობს პორტალი, რომ ალისი უკავშირდება ალისონს და ნულოვანი ვიბრაციის გავლით ალისონი უტოვებს ალის თავის ინფორმაციებს, ანუ უტოვებს უგზავნის ერთი სიტყვით. და როდესაც ალისონი ალის უგზავნის ინფორმაციებს, ალისში და ალისონის თავის სივრცეში უნდა იყოს იდენტური. ეხლა არ ვიცი თუ გესმით, რასაც ვლაპარაკო, მაგრამ მე ძალიან მაგრად რომ მოვისმინე ეს თეორია, კინაღამ გული ამომივარდა, იმიტომ რომ აი ზუსტად მაგ პროცესში ვიყავი, მაგ განხილვების პროცესში ვიყავი იქიდან, რომ რეინკარნაციის თემას ხომ აბსოლუტურად ადასტურებს აი ის პროცესი, რასაც ამბობს გიადვალის ალისი და ალისონის თეორია. და როდესაც ალისი და ალისონი დაუკავშირდებიან ერთმანეთს, აი ესეც twin flame-ის პროცესია, მეგობრებო. და იცოდეთ, რომ აუცილებლად, სანამ თქვენს twin flame-ს შეგახვედრებენ, უნდა გაიაროთ დუალური სულის პროცესი. დუალური სული არის ის, როდესაც შენს თავს და შენს დაცემულ მეს გააწონასწორებ. აიყვან მაღალ დონეზე, ანუ უზენაის დონეზე. ამ გახსენებაზე განულე ასეც ჩაწერი გთხო, ამ გახსენებაზე განულებაზეც ჩაწერი გთხო. განულებაზე. ხო, გვანცა, მადლობა, რომ შემახსენე. ეხლა რაც შეეხება
იმას, რომ როგორ მივახციოთ ამას, ხომ? ეხლა მე ვსაუბრობ და თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ საიდან მოგეს ინფორმაციები, საწავიკითხე, ხო? საწავიკითხე. არ სადარწერია, მეგობრებო, ეს. გარდა სახარებიდან ამოკითხული. აი ხომ გითხარით, სახარება როცა გიხსნით მესამე თვალს, ანუ აზროვნებას როცა გაწყებინებთ სახარება, თქვენ გიცხადდებათ არ დაწერილი ინფორმაციები. ჯერ არ დაწერილი, ან დაწერილი, აწ დაწერილი და დამალული, ან სამყაროში არსებობს ეს აი ყველა შემოქმედება, რაც კი დაწერილა ფურცელზე, ის დაფრინავს, ხვდებით? და იმის დამჭერი და მიმღები თუ ხარ, შენ შეგიძლია ეს ფურცელს გადმოიტანო, ან უბრალოდ დაიჭირო, შენში გაატარო აზრით და დააპრაქტიკო, ანუ პრაქტიკაში გამოცადო. ამიტომ ამბობს ქრისტე, რომ მარტო სიტყვებით თქვენი სიტყვებით კი არ განისჯებით, თქვენი საქციელებით. და რას ნიშნავს საქციელი? აი მაგალითად მოვიდა აზრი, მოფრინდა შენთან, ხო? და შენ ეს დააიგნორე. შენ დარწმუნებული იყავი იმაში, რომ ამისათვის მოგეკითხება. რატომ? იმიტომ რომ დააიგნორე. შენ სულიწმინდამ გამოგიგზავნა აზრი. სულიწმინდის გარეშე არაფერი ხდება, მეგობრებო, იცოდეთ რა. და თუ კი აზრი შემოვიდა შენში, არსებობს ბოროტული აზრები კი, ისინ შეგიძლიათ დააიგნოროთ. მაგრამ თუ კი მოდის აზრი, რომელიც კეთილია, ხვდებით? და რომელიც გზრდის, აი ამ აზრის დაიგნორება არის დიდი ტრაგედია უხილავი სამყაროსთვის. იმიტომ რომ წარმოიდგენთ, პოეტები, მწერლები, თქვენ გონიათ თავის თავიდან რამეს აკეთებენ? აბსოლუტურად არა, მეგობრებო. ყველა პოეტი, პოეტიც ვარ და მწერალიც ვარ. ყველა ჩემი აზრი და ყველა ჩემი ნაშრომი და ნაწარმოები არის აბსოლუტურად იმ სულიწმინდის, რომელმაც დამაწერინა. ხვდებით? და აი მე თუ ამას მივიჩემებ, აქ უკვე ვრჩები ჩემს მეში. ვერ ვცდები ჩემს მეს. ვერც იმ ძველი მეს დანახვა შემიძლია, ვერც ახალი მეს დანახვა შემიძლია, ვერც დამკვირვებელი მეს დანახვა შემიძლია, არამედ ვრჩები მხოლოდ იმ ჩემს მეში, რომელიც ფიქრობს, რომ აი მე დავწერე იალდაბაოთი. იახო, სხვა კი არაფერია. მე ვარ ღმერთი და მე უნდა მცეთ თაყვანი. ხვდებით? აი ამ მეში რჩები შენ. აი ამ დაცემულ ღმერთში რჩები შენ და ვერ უერთდები იმ ქრისტეს მამას, რომელზეც აქვს ქრისტეს ხსენება. და გგონია აი ძველ აღთქმაში, რომ იახვია მოხსენებული ისეთი ხარ. აი იმ სულს უერთდები, ხდები? იმ სულის კვეთების ხარ, ხდები? იმიტომ რომ ჩარჩოებს ვერ არღვევ და ვერ თავისუფლდები შენი ამ ერთი მესგან. ჯვარს ვერ წარმოსახავ. და როდესაც ჯვარს წარმოსახავ, აი ამ შენი ძველი ალისი და ალისონი, წარმოიდგინეთ, რომ აი გავავლოთ, გაშალეთ ხელები რა. მარჯვენა ხელში არის ხელთან დგას ალისი, მარცხენა ხელთან დგას ალისონი. თავში არის შენი მე და ფეხებში არის შენი ძველი მე. ეს ალისი და ალისონის თემა, უფრო სწორედ ნახეთ როგორ არის, როდესაც რეინკარნაციის თემას განვიხილავთ, რეინკარნაცია არის გამთლიანება, სულის გამთლიანება, აბსოლუტურად შეკრა ერთ მუშტად. აი წარმოიდგინე, რომ სული რო გაფანტულია და სულმა თავისი თავი იპოვა და შეკრა ერთ მუშტად. იმას ვერავინ გაარღვევს, იმიტომ რომ ის უკვდავი ხდება, მან იცის უკვდავების შესახებ. ანუ ის ყოველთვის სწორედს იმას, რომ მე რომ მოვკვდები, არ მოვკვდები, მე დავიბადები, ან არ დავიბადები, როგორც შენ სულს მოუნდება, ისე მოხდება, ხვდებით? და ან არსებობს კიდე ერთი მომენტი ქრისტეს, რასაც გვასწავლის, ეს არის შენი სხეულის აღდგენის მომენტი. სანამ შენ სხეულს აღდგენდე, ხომ? მანამდე უნდა გაიარო აუცილებლად ტყუპი სულის გაერთიანება, ანუ ერთად უნდა გადაიქცე, ერთ
პიროვნებად უნდა გადაიქცე. ერთ არსად უნდა გადაიქცე. Და ეს ვიღაცა მამაკაცში კი არ უნდა ეძებო, ან მამაკაცმა დედაკაცში კი არ უნდა ეძებოს, თავის თავში უნდა ეძებოს, მეგობრებო. აი ახლა ამ სურათზე თქვენ ხედავთ მამაკაცისა და დედაკაცის სურათს. ძალიან ბევრი ცდება. ეს არ არის ტყუპის სულების ასახვა. ეს არის დუალური სულის ასახვა, მეგობრებო. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ დუალური სულის შეერთებას. როდესაც დუალური სული შეერთდება, აქ ხდება პროცესი იწყება. და აგისახავთ მე დაახლოებით აი მაგდალინელისა და ქრისტეს ურთიერთობას. ქრისტესა და მაგდალინეს შორის იყო ეს გაერთიანება, მხოლოდ არსებობს ერთი ნაბიჯი, რომელიც უნდა გაეკეთებინა მაგდალინელს, მაგრამ სავარაუდოდ მაგდალინელი ვერ იყო იმ პერიოდში მზად ამისათვის. და სჭირდებოდა კიდევ მის სულს სჭირდებოდა კიდევ რამდენიმე 1000 წელი, რამდენიმე სვიძახი ხა 1 2 აჰა გავიდა 2000 წელი. 2000 წელი გაზრდა. ვის ელოდებიან სასუფეველში იცით? ვის შესვლას ელოდებიან იცით სასუფეველში? ვიღაცები თქვენ ევას შესვლასო, მაგრამ ევა შესულია, მეგობრებო, უკვე. ქრისტემ შეიყვანა ევა სასუფეველში, თუმცა ელოდებიან კიდევ ერთს. ეს არის ლილიტი. და ლილიტის შესახებ ბიბლია ძველი აღთქმა საუბრობს, მაგრამ ბევრი არც ერთი სასულიერო პირი ლილიტის შესახებ არ საუბრობს, მეგობრებო, რა. ხო და როდესაც აი ქრისტე მოდის და შვიდი დემონისგან იხსნის მაგდალინელს. და როდესაც შვიდი დემონისგან მაგდალინელს იხსნის, მას არა აქვს იმის საშუალება, რომ გაიერთიანოს, ხვდებით? ანუ იმიტომ, რომ იმ პერიოდში სავარაუდოდ, ხო, ლილიტის, ანუ იგივე მაგდალინელის, სავარაუდოდ ასე არის, მე გაწვდით ახლა ინფორმაციას, რაც ჩემთან რეზონირებს. თლად მე ნუდამე ყოთნობით, მაგრამ ვისთანაც რეზონირდება, გადაამოწმეთ ეს ინფორმაცია თქვენს გულებში, ხვდებით? და მე დამიწერეთ, რომ არის თუ არა ეს შეფერება, თუ არა ეს სიმართლეს თქვენს გულებში. ვისაც შეგიძლია და ვისაც არ შეგიძლია, ნუდამიწერთ, რომ სისულელებს საუბრობთ. ვისაც გულში მოგზაურობა შეგიძლია, მხოლოდ იმან დამიწეროს, ძალიან გთხოვთ. და როდესაც მაგდალინელი განიკურნება, ხომ? როგორი რამეა, იცით? ქრისტესგან სწავლობს მაგდალინელი, მარიამი, ერთი სიტყვით მარიამი, და საბოლოო ჯამში ქრისტე მას გაანდობს ძალიან ბევრ ინფორმაციას, ასტრალურ ინფორმაციას, იმ ინფორმაციას, რისგანაც უნდა გაზრდილიყო თვითონ მარიამი. და მე ჩვენც, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენამდე არ მოაღწიეს ეს ტექსტები, რაღაცა გნოსტიკურად შერაცხეს და რაღაც წარმოუდგენლად, როცა თვითონ ქრისტე აღდგა, ქრისტეს აღდგომას ზეიმობთ, წარმოიდგინე და არ გვაქვს უფლება, რომ ეს დავიჯეროთ, რომ ქრისტე მართლა აღდგა. ხვდებით? გაორებაში გვამყოფებენ, მაგრამ თქვენ თუ წარმოიდგენთ იმას, რომ ქრისტე როცა აღდგა, მაგდალინელმა ეს თვალხილულად ნახა და მის გარდა არავის უნახავს, ეს ვიცით მხოლოდ მისი მოყოლილიდან. წარმოიდგინეთ, მაგდალინელის არც ერთ სახარებას არ აღიარებენ, მაგრამ იმას აღიარებენ, რომ ქრისტე აღდგა. თვალხილულად კიდე არავის უნახავსო, იცით რა არის? მე ამბობენ მოწაფეები, რომ ეცხადებოდა მათ ქრისტე. ღმერთმა იცის, მათ ეცხადებოდათ ქრისტე თუ ვიღაცა სხვა. ხვდები? ანუ თუ აღიარებენ ამ მოციქულების რაღაცა სახარებას, მაშინ უნდა აღიარონ მაგდალინელის სახარებას, იმიტომ რომ პირველი იყო, რომელმაც იხილა ქრისტე აღმდგარი. და თუ კი იმას აღიარებენ, რომ მოციქულებს შემდეგ ეცხადებათ ქრისტე და წერენ რაღაცა ისეთ წარმოუდგენელ სიტუაციებს, რომ წარმოიდგინე, თუ მოციქულების რაღაცა საუბრებს აღიარებენ, მაგდალინელის რატომ არ არის აღიარებული? რატომ არის გნოსტიკურ სახარებასში შესული? აპოკრიფებში რატო არის შესული? იმიტომ რომ მათი სული თვითონ
თუნდაც მათ ქრისტეს მოწაფეების ყველა იმ მოწაფის ვინსაც ვაღიარებთ, ხო? არ იყო ჯერ მზად იმისათვის, რომ გაეგოთ ის საიდუმლო და ეღიარებინათ ის საიდუმლო, რასაც ქრისტე მაგდალინეს ანდობს. ქრისტე თავის თავში გამთლიანდა. ქრისტეს დუალური სული იყო მაგდალინელი. მაგრამ ქრისტეს თავის თავში გამთლიანებას, გამთლიანებისთვის, ხო? ანუ მაგდალინელი რომ თავის თავში გაერთიანებინა, აუცილებლად სჭირდებოდა მაგდალინეს თავისი დუალური სულის ნახვა. და ვინ იყო მაგდალინელის დუალური სული? აი თქვენ თუ გამოიცნობთ, ვინ იყო მაგდალინელის დუალური სული, აი თქვენ მიიღეთ ჩვენგან 10-იანს, 5-იანს, როგორი ქულებით თაც გინდა ისე დაგიწერთ, ძველებურ 5-იანს თუ დღევანდელ 10-იანს. მოკლედ ერთი სიტყვით, ქრისტე იყო თავად მთლიანი, ხვდებით? და წეხან ვახსენე, იყო მაგდალინელის დუალური სული, თქო, ხომ? მაგდალინელის მასწავლებელი იყო ქრისტე. მაგდალინელის, ნახეთ როგორი რაღაცა იყო, soulmate-ები, ესე რომ არსებობენ მასწავლებლები, ხო? soulmate-ები. ისინი გასწავლიან შენ. რაღაც შემთხვევაში შეიძლება შენ გეგონოს ეს soulmate-ი, შენ twin flame-ი ან დუალური სული და ასე შემდეგ, მაგრამ ეს რჩება soulmate-ად, ანუ შენს მასწავლებლად. რადგან მაგდალინელი თავის სახარებაში ამბობს, რომ ანგელოზი რომივა მესამე დღეს, ხომ, საფლავთან და ანგელოზი დგას და ეკითხება, ვის ეძებო ქალო, ესე მიმართავს, ფრაუ ვემ, ხო, ქალო ვის ეძებო, რა და ქალო ეხლა ცუდად არ გაიგოთ, რომ რაღაც იმ პერიოდში ალბათ შეულებრივად ჟღერდა ეს. და მაგდალინელი ეუბნება, რომ სად წაიღეთო ჩემი მასწავლებლის სხეულიო, მითხარით და მოვიდანო. ანუ მაგდალინელი ქრისტეს აღიარებს თავის მასწავლებლად. ამიტომ მე ვერ ვიტყვი იმას, რომ მაგდალინელის ტყუპი სული იყო ან დუალური სული იყო ქრისტე. მაგრამ ქრისტე მაგდალინელი განკურნა და მაგდალინელის დუალური სული ვინც იყო? ის თუ გამო, აი ძალიან მაინტერესებს რა, გამოიცანით ძალიან, ხოთ, აი ძალიან საყვარლები იქნებით თუ გამოიცნობ. და მაგდალინელმა, როგორ გითხრათ, მაგდალინელი გადაიქცა, გამთლიანდა ერთი სიტყვით რა, აი ტყუპი სული. ხო, თქვი რომ დუალური სული ვინც იყო? დუალური სული მაგდალინელის იმ პერიოდში გაიარა მაგდალინელმა და გადაიქცა ერთ მთლიანად. აი მაგდალინელი უკვე სად არის, თვითონ სად არის ეს მაგდალინელი, ვინ არის და სად არის დღეს არ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ ის უკვე მზად არის სასუფეველში შესასვლელად. ეხლა ბოლო ჟამია, უნდა იყოს მზად. სხვა ახსნა არ ექნება, ხვდებით? და იცით რა არის, ზოგიერთი ადამიანი ელოდება ბოლო ჟამს. ელოდება და ელოდ ელის და სულ ელის. ანუ სულ ელის პოზიციაშია, ხვდებით? რატომ ეხლა ნახეთ, ქრისტე ამბობს, ნუ რავინ უწოდებთ მოყვას სულელს? იმიტომ რომ არ გეპატიებათ. ამიტომ ჩვენ ერთმანეთს სულ ელები კი არ უნდა უძახოთ. ჩვენ უნდა უძახოთ რა, იცით, რომ ბოლო ჟამი არავინ იცის როდ ის მოვა, ხო, მაგრამ შეიცნობა, მოვლენებზე შეიცნობაო. რა ქვია მაგ სიტყვას? და ჩვენ თვითონ მზად როცა ვიქნებით, შეგვიძლია მეორედ მოსვლის გამოძახება რა, დაუძახეთ უფალსო, გეუბნება სახარებაში. შენ თუ უფალს არ დაუძახებო, მეორედ მოსვლა ვერ იქნება. და ჩვენ თუ ეს მღვდლები დადგებიან და გეუბნებიან, რა ყოჩახ თქვენ ქართველებო, რომ გადადეთო მეორედ მოსვლაო, თქვენი დამსახურებაო, ესე თუ გაგვზერდიან, ხო?
არასდროს არ მოხდება მეორეთ მოსვლა და ვიქნებით აბსოლუტურად დემონურ წრეში. ერთი და იგივეში, აი ეს რვიანი უსასრულობის ნიშანი რო დაგვიხადეს, აი მაგ წრეში ვივლით. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა გასვლა აი ამ უსასრულო რვიანიდან, ხომ? უნდა გადავიზარდოთ ცხრიანში. უნდა გავიაროთ იოტაში და აი ეს იოტა მნიშვნელოვანია, გამოიცანით რა კავშირშია მაგდალინელთან. იოტა. ეს არის მინიშნება ახლა ჩემი. როგორ უნდა გამოიცნოთ ვინ არის მაგდალინელის დუალური სული. და როდესაც გავალთ იოტაში და უკვე კარს გავივლით, 69-ს დავხატავთ. ანუ 6-იანი და 9-იანი, 6-ი 9-იანი არის გადმოტრიალებული 6-იანი და 6-იანი არის გადმოტრიალებული 9-იანი. ვაიმე, ენა ამებმა. ღმერთმა დამიფაროს, კაიმე, რატო ვაიმე. კაიმე, კაიმე. ვაპატიო ფალო ამ სიტყვისთვის. ხო და ამ სიტყვის წარმოთქმისთვის, ამ სიტყვას რომ ვამბობთ, უფასპატიებას უნდა ვთხოვდეთ, იმიტომ რომ ეს არის თავის წევლა. ხო და მეგობრებო, როდესაც მაგდალინელი გარდაიქმნა უკვე ერთ მთლიანად იოტაში გავლით, იმიტომ რომ თქვენ იცით რაც დაემართა ისკარ იოტელს, ხომ? მაგდალინელი გაძრა ამ იოტაში და გამთლიანდა, გადაიზარდა ცხრიანში. მაგდალინელი გადაიზარდა ცხრიანში. ეხლა რა ხდება ამ ცხრიანში, იცით? ამ ცხრიანს შეუძლია ისევ განულდეს და ეხლა დაუბრუნდებით გვანცას საუბარს, რას ნიშნავს განულება. ჩვენ უნდა გავიაროთ აუცილებლად ეს გზა 0-დან 9-მდე, რომ გარდავიქმნათ ისევ ღვთაებაში და დაემატოს ისევ ერთი 0-იანი. ეს 0-იანი, მეგობრებო, ნარი ულიანი, ნარი ულიანი. ხო? არის განმხრთობის პროცესში, როცა ქრისტე გვეუბნება, განაარიცით, რომ თქვენ ხართ ღმერთებიო? ყველა არ არის მეგობარ, რომ ამ დედამიწაზე ღმერთი, მეგობრებო, არა, ყველას არ ეუბნება ქრისტე. ქრისტე ეუბნება განსაკუთრებულად იმ ადამიანებს, ვისაც ესმით, მაგრამ არც თვითონ შედიან სასუფეველში და არც ხვას უშვებენ. აი მაგათ ეუბნებათ, აი ამ მომენტში მაგათ ეუბნებათ ქრისტე და არა მაგათ ეუბნება ქრისტე და არა ყველას. რა თქმა უნდა თავის მოწაფეებს და იმ ხალხს, ვისაც ესმის, არც თვითონ შედიან და არც ხვას უშვებენ სასუფეველში. ეხლა ეს რას ნიშნავს ჩვენთვის? როდესაც ქრისტე გეუბნება, შენ უნდა გახდე ჩემნაირი, შენ გენიჭება ქრისტეს ხელდასმა. ანუ შენ თუ გახდები ქრისტეს ნაირი, შენ ხდები ამ სოფლის მეფე. ქრისტეს ნაირად. ხდები? შენ გაძლევს ამის უფლებას ქრისტე. როდესაც ამ ქვეყნის მეუფე ხდები, აი მარტო ის მეუფეები კი არა, იქ რო გვიდგანან და საპატრიარქო რო ირჩევს მეუფეებს, შენ ხდები მეუფე შენი თავის და ამა სოფლის. ქრისტეს მსგავსად შენ ხდები ქრისტე და ქრისტეში ერთ იანდები, იწყება ახლიდან. თუ განულდები, შენ შეგიძლია დაიწყო ისევ ქრისტეში გაერთ იანება. ანუ რა მაგარი ენა გვაქვს და რატომ ვართ ქართველთ უფალი? იმიტომ რომ ძალიან ბევრ ინფორმაციებს გვაწვდის ჩვენ ეს, ვისაც გაეხსნა ქართული ანბანი. და ქართული ანბანი არ გაეხსნება იმ ადამიანს, ვისაც შერეული სისხლი აქვს. ვისაც ქართული სისხლი აქვს, მას ეხსნება ქართული ანბანი. რატომ? იმიტომ რომ ასე იყო საჭირო. გეტყვით, როდესაც ნოე გადარჩება და ღმერთი დაუშვებს იმას, რომ ნოე გადარჩეს, რატო თქვი ახლა ეს გამიფრინდა? უცბად აზრი გამიფრინდა რა შუაში ნოე. სად ვიყავით? ესე იგი ჩვენ ვიყავით. რატომ ეხსნება მაინც ამ ქართველს ეს ინფორმაციები, ხომ? ხო.
ახლა გამახსენდა. ელზა, ხო, მიხვდი შენ, აი პირველი ვინც მიხვდა, ელზა მიხვდა. იუდა იყო მაგდალენელის დუალური სული. ახლა რა ხდება, ნახეთ, როდესაც ელზა ჩუბინიძემ გამოიცნო. ელზა ჩუბინიძეს ჩემგან 5-იანი და 10-იანი და 100-იანი და ყველაფერი რაც კი სიგეთია. ხო, ნუ ესე იგი მოკლედ ერთი სიტყვით ქართულ სისხლში არის იმ DNM-ში. დონი, ნარი, მანის. DNM-ი ნიშნავს დონი, ნარი, მანის. ეხლა ვიღაცა იტყვის რომ ნარიმანი რაშუაშიაო. უბრალოდ სიტყვა გვეუბნება ამას, მე კი არ მოვიგონე, ან ნარიმანისტიკი არ ვარ. გეუბნება სიტყვა რა. დონი ნარიმანის არის შენს სისხლში ჩაწერილი, ანუ DNM-ში. DNM-ში, როდესაც ინფორმაციებია ჩაწერილი და შენ ამ ინფორმაციებს, აი ამ აცრებით და ამ ინფორმაციის სტრესით და ამ არეულობებით ბოროტმა ხო იმუშავა თავის კარგად, რომ ეს DNA-მ მთლიან დაებინძურებინა და ინფორმაციები არ მოსულიყო შენამდე, ხო? ადამი და ევადან დღემდე გავიმეორებ. მაგრად იმუშავა, რომ აი ეს ცნობიერება წაეშალა შენში, მაგრამ როდესაც დონი ნარი მანის იღვიძებს შენში, ანუ ნუ გაიგებთ ისე, რომ ან ნარიმანი არის ვინმე ცუდი, ან მე ვარ ნარიმანისტი. არც ერთი არა, მეგობრებო. ნარიმანს თავისი კოდები აქვს და ნარიმანი თავის დანიშნულებას ასრულებს ამ დედამიწაზე, მე ჩემს დანიშნულებას ვასრულებ ამ დედამიწაზე, ხვდებით? ამიტომ ნუ აურევთ ერთმანეთში. მე ხავ საუბრობ DNM-ზე. დონი ნარიმანის. დონ ნარმან. ხვდები? და აი ამ დონ ნარმანზე, რომელიც პირდაპირ ინფორმაციებს გაწვდის, თუ კი შენ იმას გაწმენდ, ხო, გაწმენდ იმუშავებ. ამ დონი ნარიმანის ინფორმაციები შემოდის შენს თავში, მეში, ხვდებით? და ეს გაწვდის აბსოლუტურად ყველანაირ იმ ინფორმაციას, რაც დაწერილა და რაც არ დაწერილა და რაც ჯერ არ დაწერილა და რაც დაიწერება, ხვდებით? და ზოგიერთ ადამიანს აქვს ამის გადმოცემის უნარი საზოგადოდ, ზოგიერთს არა. რომელსაც არა აქვს ამის გადმოცემის უნარი, იმას ეწოდება სალოსი. ანუ მას ვერ მიაქვს ადამიანამდე ის ინფორმაციები, რაც ეწოდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრია. ისე ვერ უხსნის ხალხს, თავის ენაზე ვერ ესაუბრება. ამიტომ გველს ხვრელიდან ამოიყვანს, ენატკბილად მოუბარი არის ის, რომ გველის ხვრელიდან ამოყვანაზე აბა დაგუგლეთ კუნდალინი რას ნიშნავს და რას ნიშნავს მე გველის ხვრელიდან ამოყვანა და სად იცოდნენ ეს ჩვენმა წინაპრებმა. კუნდალინი იოგა დაგუგლეთ და ნახავთ, რომ კუნდალინი იოგა გესაუბრება გველის ხვრელიდან ამოყვანაზე. ენატკბილად მოუბარი? რატომ ენატკბილად მოუბარი მაინცამაინც? იმიტომ რომ თავდაპირველად იყო სიტყვა. შენ თუ იცი სიტყვების გამოყენება ისე, რომ ადამიანს გააგებინო, აი იმ დაბინძურებულ ტვინში, რომელიც დაუბინძურა იმ ბნელმა ძალებმა, ხო? მაინც გააგებინო და მაინც მიაწო.